ბატონო ლევან, ფრანგი, ცნობილი ფრანგი მხატვარი მარსელ დუშანი ამბობს, რომ ყველა მხატვარი მოჭადრაკე არ არის, მაგრამ ყველა მოჭადრაკე არის მხატვარიო. ხო? კი, არჩეულებრივი ფორმა. კარგი, თვითონაც კარგად თუ ძალიან უყვარდა ჭადრაკი და კარგად თამაშობდა და თქვენთვის რა არის ჭადრაკი? ჩემ და რა როლი უყავია თქვენ ცხოვრებაში? ძალიან დიდი როლი. ჭადრაკის უზომოდ და გეხმარათ რამეში ცხოვრებაში. ჭადრაკის უზომოდ მადლიერი ვარ. მეტი რო არ შეიძლება ისე. ბავშვობაში ჭადრაკში მეცადინეობა ძალიან წამადრა ყველაფერში და სადღაც მგონი დავწერე თუ თქვი კარგად აღარ მახსოვს, მშობლებს მინდა ურჩიო, რომ ჭადრაკში დათმობილი დრო, დაკარგულ დრო არ ჩათვალო.